ეს მთავარი მნიშვნელოვანი ამბები უცხოეთში, უბედური შემთხვევა საფრანგეთის ალპებში, ზვავის ჩამოწოლას 8 ალპინისტი ემსხვერპლა. დაღუპულები ესპანეთის, საფრანგეთის, შვეიცარიისა და დიდი ბრიტანეთის მოქალაქეები არიან. დაკარგულია 2 ბრიტანელი მთასვლელი. Ce matin à 5h25, ზვავის ჩამოწოლის შესახებ შეტყობინება დილის 5 საათზე მივიღეთ და მაშინვე სამაშველო ჯგუფი გამოშვით. მონტბლანის გზაზე თოვლი საკმაოდ დიდი მასა ჩამოწვა. იაპონიაში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა გაიზარდა. ბოლო მონაცემით სტიქიას 9 ადამიანი ემსხვერპლა, 18 კი უგზო-უკვლოდ არის დაკარგული. ძლიერ მაწვიმა მდინარეების ადიდება გამოიწვია სტიქიის შედეგად 6 პრეფექტურა გარე სამყაროს მოსწყდა. კუმამოტოსა და ოიტის პრეფექტურიდან 68000 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. სტიქიის ზონაში ჩარჩენილია რამდენიმე ასეული ადამიანი. მოსახლეობის ნაწილი სახლებიდან გასვლას ვერ ახერხებს. ერთი ქალბატონი დავინახე, დაშავებული იყო და სისხლის დიოდა. ქალბატონი დატბორილი სახლიდან გამოსვლას ცდილობდა. ევაკუაციის ბრძანება ჩვენამდე არ მოსულა. შექმნილი სიტუაციის გამო ძალიან ვნერვიულობ. ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში სტიქიის შედეგად ასეულობით სახლი დაინგრა და დაიტბორა. კალაპოტიდან გადმოვიდა მდინარეები. წყლის დონე რამდენიმე მეტრს აჭარბებს. დაწბორილია ავტომობილები. ამ ადგილას ახალი ავტომობილი იდგა. ზუსტად 10 წუთში წყლით დაიფარა და დინებამ წაიღო. სტიქიის დაზარალებულ პრეფექტურებში სამაშველო სამუშაოები გრძელდება. ხელისუფლების გადაწყვეტილებით რეგიონში ჯარი გაიქცევა. სინოპტიკოსების განცხადებით, იაპონიის სამხრეთ-აღმოსავლეთში ასეთი ჭარბი ნალექი რამდენიმე ათეული წელი არ ყოფილა. რუსეთში ინტერნეტკონტროლი გამკაცრდა. სახელმწიფო სათათბიროს ახალი კანონის მიხედვით ბავშვთა პორნოგრაფიასთან, ექსტრემიზმსა და ნარკოტიკებთან დაკავშირებული ვებგვერდები დაიბლოკება. დეპუტატებმა ცვლილებები შეიტანეს კანონში ცილის წამების შესახებაც, რომელიც დანაშაული შემთხვევაში 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დუმის გადაწყვეტილებას უფლებადამცველი ორგანიზაციები და ოპოზიციონერები ინტერნეტ ცენზურად აფასებენ. სეთ должно быть свободно. ქსელი თავისუფალი უნდა იყოს, უნდა არსებობდეს რეგულაციები. ეს ძალიან რთული საკითხია. ერთი მხრივ არ შეიძლება ზედმეტად დარეგულირება, მაგრამ მეორე მხრივ არ შეიძლება კანონის ჩარჩოების მიღმა დატოვება. უფლებები უნდა იყოს დაცული, მათ შორის გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ ამავდროულად ეს უფლება დაცული უნდა იყოს სიძულვილისგან. ინტერნეტი ერთადერთი ადგილია, სადაც ოპოზიციური დისკუსია შეიძლება გაიმართოს. სატელევიზიო არხები დახურულია, რადგან მათ სახელმწიფო აკონტროლებს. ინტერნეტის აუდიტორია უფრო დიდია ვიდრე ტელევიზიის. მაგალითად, ერთი თვის წინ იანდექსმა პირველ არხს გაუსწრო. სწორედ ამიტომ აწუხებს ეს საკითხი მთავრობას და ამიტომ სურს ინტერნეტის შეზღუდვა. სრებრენიცას გენოციდში ეჭვმიტანილი რატკო მლადიჩი სასამართლოს დარბაზიდან საავადმყოფოში გადაიყვანეს. პროცესის დროს 70 წლის გენერალი შეუძლოდ გახდა. მლადიჩი პნევმონიით არის დაავადებული და დამბლა აქვს. სერბი გენერალი 1995 წელს 8000 ბოსნიელის დახოცვაში ეჭვმიტანილი. მლადიჩი შარშან დააკავეს და ჰააგის სამხედრო ტრიბუნალს გადასცეს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში გენერალ სამუდამო პატიმრობა ემუქრება. დასავლეთ ვირჯინიაში ცოლის წამებაში ეჭვმიტანილი დააკავეს. ბრალდების მხარის მტკიცებით პეტერ ლიზონს 10 წლის განმავლობაში მეუღლე დატყვევებული ჰყავდა და სასტიკად უსწორდებოდა. მსხვერპლის განცხადებით ხელები და ფეხები ბორკილით ჰქონდა შეკრული და ქმარი მასზე ძალადობდა და ლიზონი ყველა ბრალდებას უარყოფს. That should not ever happen. საქმე ადამიანის მონობას და წამებას ეხება. ეს საზარელი დანაშაულია. წარმოუდგენელია, როგორ შეუძლია ერთ ადამიანს მეორეს ასე ექცეოდეს.